აი, საინტერესო რა არის, იცი? ვიზუალურად შეცვალეს მანქანა? ხო და მაგას ვიძახი, ერთადერთი შეუცვალეს რული. და რა, რულში რა ხდება? ამას აქვს ესე აი სამი ქიმი ხო აქვს, არა რულს, აი სამი ის აქვს, ხო აქ. იმედია გამოჩნდება რა, სამი ის აქვს. თუ არა მერე კამერა. იყო ჩხირები რა. ჩვეულებრივ სერიულ მოდელზე. ხო. ეს რკინის მართულები ვითომე რო ეს. ხო, მივხვდი. ხო, იქ მერე იმედია ამოვანათებთ მაგას. კი, აუცილებლად. და ალპინას ვერსიაში ის რო გაუკეთეს რა, რულზე სიჩქარეების გადართვები. შიფტერები ქვია. ხო, ნუ რაც ქვია. ფიზიკურად ვერ დაუყენებდნენ. ხო. მაგ იმას, გამიგე? და ადგენენ და თავში და ბოლოში გაუკეთეს ის მართულები ჩხირები რა. ხო. და შუაში გააკეთეს სქელი ისა პლასმასი. ხო, ნუ პლასმასია თუ რაც არის რა, ხო. რომ მანდ დაემაგრებინათ ის შიფტერები, ხო? ხო, სწორედ ხო.